მეგობრებო, აი ესეთი ბამპერები მოგვივიდა, მოკლედ დასამუშავებლად. ბამპერი გავაკეთებინეთ ჩვენ ცნობილ მახათელას, გიორგას. აი ესე იდეალურად დახვეწა თვითონ, აი როგორც ხედავთ, აი ჩემ კუთხეებში ისე აქვს დახვეწული, შპაკლი ფაქტიურად არ არის წასული რა. აი იქიდან გამომდინარე კიდე რომ ქევნის ბამპერია ძალიან თხელია და თამაშობს, მაქსიმალურად გაასწორა, აქ უკვე ისეა რომ სადაც მოითხოვა თან ძველი განაკეთებია და აი ეს ადგილები მოკლედ დაიშპაკლა, ფაქტიურად რასაც ხედავთ, ამაზე მეტი შპაკლი აღარ წავა ამ ბამპერებზე, უკვე დამუშავდება, გასუფთავდება, დაიგრუნტება, ნუ გრუნტამდე რა თქმა უნდა წებოდა, მერე გრუნტი და მერე უკვე შეიღებება. ამ ყველაფერსაც რო შეღებავ, რა თქმა უნდა, გადავიღებთ და განახებთ, როგორი გამოვა ეს ბამპერები. გამოვა, რა თქმა უნდა, იდეალური. მერე თვითონ მანქანასაც მოგვიყვანს მომხმარებელი, მანქანა ჭირდებოდა. მანქანაზეც გვაქვს, კარებზე გვაქვს სამუშაო და საბარგულზე გვაქვს სამუშაო. მაგასაც მერე უკვე გადავიღებ, რომ მოვა ჩვენთან. სათუნუკი სამუშაოები აქვს შესასრულებელი, საბარგულზე და კარებზე და მაგასაც გადავიღებ, განახებთ თუ რა მდგომარეობაში აქვს კარებები და საბარგულები. მეგობრებო, უცებ გავჩერდი. წებო დავასხი, მოკლედ ბამპერებს, ამასაც წებოა დასხმული. თავს ვიზოდ ყოველ შემთხვევისთვის, აქაც წებოა დასხმული, აი ნახავთ, ბევრად მუქია დეტალი. იმიტომ რომ წებო ვასხია, რა შეეხება ამ კაპოტს, აქეთა მხარე დაიშპაკლა, ზედა ცხვირის მხარე დაიშპაკლა, აქეთა მხარე დაიშპაკლა. მანამდე ტალღებს კი ნახავდით, როგორ ტალღები ქონდა, ახლა გრუნტი დავასხი, უცებ გავჩერდი. გადასაღები მაქვს ხანდახან აი მოვიწყდება ხოლმე უცებ ვერ ვიღებ ხოლმე და აი ეს ნახევარკაპოტი სანამ დავიწყე დაგრუნტდა გავჩერდი რომ მეთქი გადავიღო მეთქი. მოკლედ აი ესეთ მდგომარეობა ვარ კაპოტზე, ბამპერზეც აი ესეთ მდგომარეობა გაქვს, წებოები სამივე ბამპერზე გვისხია და ეხლა ვასხავთ მოკლედ გრუნტს, ამ გრუნტით მერე დაიშხუჭება, დამზადდება, გასუფთავდება და ღუმელში შოვა შესაღებად ეს ორი თეთრი დეტალი და რა თქმა უნდა მერე ქემნის დეტალებიც. დავათვალიეროთ ჩვენი ქემნის ბამპერები, მდგომარეობა ყველა გვახსოვს, ყველას გვახსოვს რა მდგომარეობაში იყო. აი ესეთი გამოვიდა მეგობრებო. ესაც წინა ბამპერი. გახსოვთ აქ რა მდგომარეობა ქონდა შპაკლის მასიურობის, აქაც ანალოგიურად. აი ესე გამოვიდა მემრიელად, სუფთად, აქაც აი ესე. მერე რო ქვედა მხარეა და კიდე ბარდულს მიარტყამს, ბევრი იცის ხოლმე ქვედა მხარეა და მაინც არ ჩანსო და აქაც ანალოგიურად დამუშავდა. მოკლედ აი ესე სუფთა გამოვიდა რა, ბამპერი აიწყობა და მერე მანქანასაც დაგვიტოვებს მომხმარებელი, მანქანაზე გვაქვს უკანა საბარგული გვაქვს შესაღები და კარი გვაქვს ჯერ გასასწორებელი და მერე შესაღები. El peligro me persigue, le hago frente a lo que sigue. En la mira aquel que tira, abre en la boca yo.